გსმენიათ, რომ თქმულა არ იმურუშა. მე კი გეუბნებით, რომ ყველა, ვინც ქალს გულის თქმით უყურებს, მან უკვე იმურუშა მასთან თავის გულში. თუ გაცდუნებს შენი მარჯვენა თვალი, ამოითხარე და გადააგდე, ვინაიდან უმჯობესია შენთვის, რომ ერთი ასოთაგანი დაგიღუპოს, ვიდრე მთელი შენი სხეული გეენაში ჩავარდეს. თუ შენი მარჯვენა ხელი გაცდუნებს, მოიკვეთე იგი და გადააგდე, ვინაიდან უმჯობესია შენთვის, რომ ერთი ასოთაგანი დაგიღუპოს, ვიდრე მთელი შენი სხეული გეენაში ჩავარდეს. ასევე ნათქვამია, ვინც თავის ცოლს გაუშვებს, მისცეს მას გაყრის მოწმობა. მე კი გეუბნებით თქვენ, ყოველი, ვინც თავის ცოლს გაუშვებს სიძვის მიზეზის გარეშე, იგი მას მრუშად აქცევს. ვინც გაშვებულს შეირთავს, მრუშობს. კიდევ გსმენიათ, რომ უთქვამთ ძველებისთვის, არ დაიფიცოთ ყულად, არამედ შეასრულეს შენი ფიცი უფლის წინაშე. მე კი გეუბნებით თქვენ, სულ არ დაიფიცოთ არც ცა, რადგან ღვთის ტახტია იგი. არც დედამიწა, რადგან მის ფეხთა სადგამია იგი. არც იერუსალიმი, რადგან დიდი მეფის ქალაქია იგი. არც საკუთარი თავი დაიფიცო, რადგან ერთი ღერით მის გათეთრება ან გაშავება არ შეგიძლია. არამედ იყოს თქვენი სიტყვა ხო, ხო, არა, არა. რაც ამაზე მეტია, ის ბოროტისგანაა. თქვენ გსმენიათ, რომ თქმულა, თვალი თვალის საწილ და კბილი კბილის საწილ. მე კი გეუბნებით თქვენ, წინ უაღუდგებით ბოროტს, არამედ თუ ვინმე მარჯვენა ლოყაში გაგაწნას, მეორე ლოყაც მიუშვირე. ვინც მოისურვებს შენს განკითხვას და შენი მოსასხამის წაღებას, სამოსელის თან გაატანე მას. ვინც ერთ მილზე წაყოლა გაიძულოს, ორზე გახევი. ვინც გთხოვოს, მიეცი, ზურგს ნუ შეაქცევ მას, ვისაც შენგან სესხება სურს. თქვენ გსმენიათ, რომ თქმულა, შეიყვარე მოყვასი შენი და შეიძულე მტერი შენი. მე კი გეუბნებით, გიყვარდეთ თქვენი მტრები, დალოცეთ თქვენი მაწყევრები, სიკეთე უყავით თქვენს მოძულეებს და ილოცეთ მათთვის, ვინც თქვენ გავიწროებთ და გდევნით. რათა იყოს თქვენი ზეციერი მამის ძენი, ვისაც თავისი მზე ამოჰყავს ბოროტთა და კეთილთა თავზე და წვიმას უგზავნის მართლებსა და უსამართლოებს. ვინაიდან თუ თქვენ თქვენი მოყვარულები გეყვარებათ, რა იქნება თქვენი საზღაური? განამებაჟეებიც ასევე არ იქცევიან? თუ მხოლოდ თქვენ ძმებს მოიკითხავთ, განსაკუთრებულს რას გააკეთებთ? განაწარმართებიც ასევე არ იქცევიან? მასში ყავით სრულყოფილნი, ისევე როგორც თქვენი ზეციერი მამაა სრულყოფილი.